დღეს დავაგემოვნებ ძალიან ძვირიან ნაყინებს. რაფაელო, კინდერი და მარსი და ჯერის ბეწვი. ვინც არ იცით, 200,000 გამომწერზე 21 ივნისის ჩათვლით თუ ავალ, ერთ თვეში, ანუ თმას გადავიპარსავ ესე. ამიტომ აუცილებლად გამომიწერეთ. ამ სამ შორის ყველაზე იაფი ღირს აი ეს მარსი. აი ძალიან იაფი, 4 ლარი. ესენი ძალიან ძვირი. მაგარი იაფი. ერთში მარსი არის. აქამდე რაც გავს ინჟი, არც ერთი არ გავდა იმას რაც უნდა იყოს, რა და ეს იმენე მარსია. ამას გირჩევთ. კინდერი! კინდერ სურპრიზი. ეს არ ჩასვა. უა. რანაირია? რა ლამაზია? ლამაზი არის, მაგრამ ძალიან პატარა არის, აი ძალიან 8 ლარი ღირდა. ანუ მუღამი არ არის დაკარგული, რომ შავი და თეთრი უნდა იყოს. შიგნით არის ჩვეულებრივი ვანილი. გარედან აქვს კინდერის შოკოლადის გემო. აი მეტი არაფერი არ არის ამაში განსაკუთრებული. იმედებს გაგიცრუებთ. აი ძალიან კაია, გოგო. არ მომწონს. რა არ მოგწონს? ერთ-ერთში არის კინდერი. კაია, ხალხო, კაია ეს. რაფაელო, თვალსაჩინო რო იყოს, მიხვდებით რამ ხელაც არის რა. პატარაა რა და 10 ლარი ღირს. გარეთ რაც აქვს, ერთ-ერთში რაფაელოა. მოდი შიგნით არის ჩვეულებრივი ვანილი. მეტი არაფერი არ არის. აი გასინჯე თუ გინდა. არ არის ცუდი, გემრიელია. გემრიელია, მართლა გემრიელია, უბრალოდ აი ძვირია რა.